სახალხო დამცველი ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი ჟურნალისტებზე განხორციელებულ ძალადობის ფაქტებზე სასწრაფო რეაგირებას, გამოძიების დაწყებას და დამნაშავეპირების დასჯას მოითხოვენ. ფიზიკური და სიტყვიური შეურაცხყოფა, აპარატურის ჩამორთმევა, მასალის წაშლა, ბოლო ორი დღეა ქართველ ჟურნალისტებზე რეგიონებში განსაკუთრებულ ძალადობას აქვს ადგილი. Or mais Kutaisis teatrshi, sam mais potis akhlad gakhsnis savamtqoposhi. 4-ში ზუგდიდში. Უკვე მესამე დღეა ჟურნალისტები პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტებზე საუბრობენ. 2 მაისს ქუთაისში ადგილობრივი გაზეთის პიესის ჟურნალისტს გაუსწორდნენ. ჟურნალისტის განცხადებით, ის პრეზიდენტის ქუთაისში ვიზიტისას თეატრის შენობაში არ შეუშვეს და 4-მა უცნობმა პირმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ჩამოართვეს ტელეფონი და აპარატურა, რომელიც მხოლოდ მასალების წაშლის შემდეგ დაუბრუნეს. Მეორე დღეს ფოთში მუშაობის საშუალება არ მისცეს ტიესპრესის ჟურნალისტს იზა სალაყაიას, რომელსაც პრეზიდენტის დაცვის თანამშრომელმა ვიდეოკამერა და ჩანთა წაართვა და საავადმყოფოს ტერიტორია ძალით დაატოვებინა. ტიესპრეს ჯიმ ეს პიროვნება ფოტოებზე ამოიცნო. Maestros ჟურნალისტ ნანა ფაჟავას მანქანის საბურავები დაუზიანეს. დღეს ზუგდიდში საქმიანობის უფლება არ მისცეს ლაივ პრესისა და ნეტგაზეთის ჟურნალისტებს. ჟურნალისტები პროკურატურასთან ასაფეთქებელი ნივთიერების პოვნის ფაქტს აშუქებდნენ. Აპირებთ მიმართოთ საგამოძიებო ორგანოებს, ამჟამად იურისტებთან გავდივართ კონსულტაციას, რომ დაიწყონ გამოძიება ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტზე, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული. Ამ ფაქტებს უკვე მოყვა გამოხმაურება სახალხო დამცველის აპარატიდან და ჟურნალისტებისგან. Რა კიღა ესეთი სისტემატური ხასიათი მიიღო ჟურნალისტების თვის საქმიანობაში ხელის შეშლამ და მათმა ფიზიკურმა შეურაცხყოფამ, ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ ძალიან იძაბება სიტუაცია ქვეყანაში და თუ სერიოზულად არ განიმუხტა ვითარება, თუ საზოგადოება ძალიან სერიოზულად არ დაუპირისპირდა ესეთი ძალადობის ფაქტებს, ჩვენ ნახავთ, რომ ძალადობის მსხვერპლი მერე მარტო ჟურნალისტი კი აღარ იქნება. საგანგებო განცხადება გააკეთა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ, სადაც საგამოძიებო ორგანოებს ფაქტების გამოძიებისკენ მოუწოდებს.